Alex ძალიან მოსწონს პროექტის იდეა მთელი მსოფლიოთი და ის უკვე არის ჩვენი მონაწილე. მაგრამ არის პატარა პრობლემა. როგორც გაირკვა, Alex ცოტა მეგობარი ყავს და მოწვევა სულ არ იცის. საბედნიეროდ პროექტში მუშაობს სისტემა ბიზნეს ავტომატი, რომელიც პირადი მოწვევის გარეშე შესაძლებელს ხდის ახალი პარტნიორების მიღებას. ჩვენ საიტს ყოველდღიურად მთელი მსოფლიოდან ათეულ ათასობით ადამიანი ნახულობს. ბევრი მათგანი პროექტის შესახებ ღია წყაროებიდან იგებს და საიტზე რეგისტრირდება სხვა მონაწილეების პირადი მოწვევის გარეშე. ასეთი რეგისტრაციები ავტომატურად ნაწილდება იმ მონაწილეებში, ვისაც ჩართული აქვთ ბიზნეს ავტომატის მომსახურება. მომსახურების ჩართვა მონაწილეებისთვის ერთი თვით ხდება. ალექსმა უკვე ჩართო ბიზნეს ავტომატი ივლისისთვის. თავისთვის დაჯავშნა ერთი ადგილი. ალექსის კვალდაკვალ მომსახურება ჩართეს კრისტინამ და მარკმა. შესაბამისად დაჯავშნეს 5 და 10 ადგილი. ამგვარად, სისტემა ბიზნეს ავტომატი მთელი ივლისის განმავლობაში პირადი რეკომენდაციების გარეშე დარეგისტრირებულ ახალ მონაწილეებს ალექს, მარკსა და კრისტინას შორის გადაანაწილებს. აი დადგა ივლისიც. პირველი თავისუფალი რეგისტრაციები უკვე მიეწოდება სისტემას და ის მომენტალურად ნაწილდება ბიზნეს ავტომატის მონაწილეებს შორის. იმისთვის, რომ გადანაწილება ხდებოდეს სამართლიანად და მონაწილეებს ფიქტიური რეგისტრაციებით ბიზნეს ავტომატის მუშაობის დაჩქერების სურვილი არ გაუჩნდეთ, ყოველი ახალი ციკლის დროს ადგილები და რიგები შემთხვევითი თანმიმდევრობით ირევა. ბიზნეს ავტომატი ერთი წუთითაც არ წყვეტს მუშაობას და მთელი თვის განმავლობაში თავისუფალ რეგისტრაციებს ანაწილებს ალექს, მარკსა და კრისტინას შორის. ივლისი დასასრულს მიუახლოვდა და შეიძლება შედეგების შეჯამება. ალექსმა, რომელმაც სისტემაში ბიზნეს ავტომატი ერთი ადგილი ჩართო, თვის ბოლოს 100 ახალი პარტნიორი მიიღო. კრისტინამ ჩართო 5 ადგილი და მიიღო 500 ახალი პარტნიორი. მარკმა კი, რომელმაც ერთბაშად 10 ადგილი ჩართო, 1000 ახალი პარტნიორი მიიღო, რაც 10-ჯერ მეტია ვიდრე ალექსის. ის გადაგვრჩენია ვასწავლოთ ახალ პარტნიორებს პროექტზე მთელი მსოფლიოთი მუშაობის თავისებურებები და პარტნიორული სტრუქტურის აქტიური ზრდაც არ დააყოვნებს. გსურთ მიიღოთ ახალი პარტნიორები პირადი მოწვევის გარეშე. უბრალოდ ჩართეთ ბიზნეს ავტომატი.